დღეს უმეტეს საქართველოს ფედრის მომივეცი საქართველოს მომავალს ახალციხის წარმატებას წინსვლას და შესაბამისად იმგვისეულ კანდიდატებს ვინც ნამდვილად ახალციხისათვის ბევრს უკეთებს და კაცს მოიტანს. მეორე ტურს თუ ვფიქრობთ რომ შეიძლება ჩვენ ვარაუდობთ ეს არის მოსახლეობა არის ჩვენ ძენი სწორედ მათი გადაწყვეტილება იქნება დღეს მიღებული და ღირსეული კანდიდატი დღეს პირველ ტურში გაიმარჯვებს. ბატონზადა, ნაოხრებს და ვალეზე თუ გაქვთ ინფორმაცია, იქ რაღაც გარკვეული ინციდენტი მოხდა და ვალის მიათეობაზე ქართული ოცნების ყოველ შემთხვევაში წარმომადგენლები ამბობენ, რომ ქართული ოცნების კოორდინატორები არიან და მოსახლეობას ამომრჩეველს ასე თქვათ აღრიცხავენ. ასეთი ფაქტები ჩემთვის არ არის ცნობილი, ინციდენტი შეიძლება იყოს, ესა შეიძლება იყოს პროვოკაცია, თუმცა ჩვენი მხრიდან სიმშვიდეა, ჩვენ ყველას მოუწოდებთ, რომ მშვიდად და დემოკრატიულად ჩავარტაროთ არჩევნები. ეს ამომრჩევლის რაოდენობის გაკონტროლება, ან დათვლა, ან რაღაცა ესეთი ის თუ გაქვთ თქვენ? ამომრჩევლის რაოდენობა ფიქსირდება ყველა საარჩევნო უბანზე, შესაბამისად ინფორმაცია მიეწოდება ცენტრალურ ოფისს, ისე რომ ჩვენი მხრიდან რომ გაკონტროლდეს, ანუ ქართული ოცხები და გაკონტროლდეს ამორჩეულთა რაოდენობა, ნამდვილად ახორციელდება. დიახ, მადლობა.